მოგესალმებით მეგობრებო. Დღეს მე წარმოგიდგენთ რუსეთის შავი ზღვის ფლოტის შესაძლებლობას, სამხედრო ბაზების განლაგებას და მის გამომავალ საფრთხეებს. Ბევრს აღარ გავაგრძელებ და მოდით დავიწყოთ. Რუსეთის სამხედრო საზღვაო ძალების დაქვემდებარებაშია 4 ფლოტი. ესენია ჩრდილოეთის, ბალტიის ზღვის, შავი ზღვის და წყნარი ოკეანის ფლოტები და ერთი კასპიის ზღვის ფლოტილია. Შავი ზღვის ფლოტის შტაბი მდებარეობს სევასტოპოლში, რუსეთის მიერ ანექსირებულ ყირიმში. აქვე არის ყირიმში დისლოცირებული 22 არმიის შტაბი ქალაქ სიმფეროლში. Შავ ზღვაში მოქმედებს რუსეთის საზღვაო ფლოტის ორი დიდი ბაზა, ესენია სევასტოპოლის და ნოვოროსიისკის სამხედრო საზღვაო ბაზები, სადაც დიდი რაოდენობით საზღვაო ხომალდებია განთავსებული. Მოდი გავეცნოთ, რა სახის ხომალდებითაა დაკომპლექტებული რუსეთის შავი ზღვის ფლოტი. Უფრო კარგად რომ გავიაზროთ, ამისათვის პირობითად გავყოთ სევასტოპოლის და ნოვოროსიისკის ნაწილებად. დავიწყოთ სევასტოპოლით. Севастополис портში განთავსებულია 5 ფრეგატი, 14 კორვეტი, 1 სარაკეტო კრეისერი, 1 წყალქვეშა ნავი, 6 მტრალავი, 11 სადესანტო გემი და 6 ელექტრონული ბრძოლის ეგრეთ წოდებული ICS-ი, ანუ Intelligence Collection Ship-ი. ახლა განვიხილოთ აქ განთავსებული გემების ტექნიკურ-ტაქტიკური მახასიათებლები. Ერთ-ერთი გამორჩეული და მძლავრი ფრეგატი ადმირალი გრიგოროვიჩი რუსეთის შავი ზღვის ფლოტის შემადგენლობაში. ეს ფრეგატი შეიარაღებაში 2016 წელს მიიღეს და უკვე ინდოეთის ფლოტის შემადგენლობაშიცა. დაგეგმილია ამ გემის 6 ეგზემპლარის დამზადება, აქედან აგებულია 3. ამ გემს გააჩნია 100 მმ-იანი ქვემეხი, 8 გემსაწინააღმდეგო რაკეტა, 24 ანტისაჰაერო რაკეტები, ტორპედოების გამშვები ორი მოწყობილობა და ამასთანავე შეუძლია გადაიყვანოს K-27 ტიპის ერთი ვეტფრენი. ადმირალი გრიგოროვიჩის კლასს მიეკუთვნება ორი ფრეგატი, ესენია ადმირალი ესენი და ადმირალი მაკაროვი. Адмирали ესენი სირიაში მიმდინარე სამხედრო მოქმედებებში იღებს მონაწილეობას. ჯამშიკი სევასტოპოლში 5 სარაკეტო ფრეგატია დისლოცირებული. Буян M-კლასის სარაკეტო კორვეტი გრაი ვორონი. Კონკრეტულად ამ კლასის კორვეტების რაოდენობა სევასტოპოლში შეადგენს 4 გემს. Ამ კლასის ხომალდებს გააჩნიათ 100 მმ-იანი ქვემეხი. Აქ 630 M2 ტიპის 30 მმ-იანი მძიმე ფეხამხევები, გემსაწინააღმდეგო რაკეტები და მისი ვერტიკალური გამშვები მოწყობილობა და ჰაერსაწინააღმდეგო რაკეტები. სევასტოპოლის პორტში სულ 14 კორვეტი დგას. Ალექსანდრიტის კლასის გემები, მათი დანიშნულება საზღვაო ნაღმების აღმოჩენა, განადგურება და საჭიროების შემთხვევაში დანაღმვა. სევასტოპოლის პორტში ალექსანდრიტის კლასის 6 გემი დგას. Ივოს კლასის წყალქვეშა ნავი ალროსა, მას გააჩნია 6800 ცხენიძალიანი დიზელის ძრავა და ერთი პროპელერი, მაქსიმალური სიჩქარე 46 კმ/სთ-ია. მას შეუძლია საბრძოლო მოქმედებების დროს გაატაროს ზედიზედ 45 დღე წყალში. ეს წყალქვეშა ნავი აღჭურვილია ტორპედოების გამშვები 6 კამერით. Შეუძლია გადაიტანოს 18 ტორპედო და 24 საზღვაო ნაღმი. ის ასევე აღჭურვილია 8 ანტისაჰაერო რაკეტით. Ropochas კლასის სადესანტო გემები, ეს კლასის გემები ირიცხება რუსეთის, უკრაინის და იემენის საზღვაო ფლოტებში. მათ შეუძლიათ გადაიყვანონ 10 ტანკი და 340 ქვეითი ჯარისკაცი ან 12 BTR-ი, 340 ჯარისკაცი და 3 ტანკი, ასევე 5 MTLB, 4 სატვირთო მანქანა და ასე შემდეგ. დესანტის რაოდენობა დამოკიდებულია იმაზე, თუ რამდენი და რა სახის ტექნიკის გადატანა გაქვს განზრახული.
Magram ეს ყველაფერი არ არის. ყირიმში განთავსებულია საავიაციო ბაზები, ანტისაჰაერო სისტემები, 800.000 საზღვაო ქვეითთა ბრიგადა, თავისი მხარდამჭერი არტილერია, სახმელეთო და საზღვაო სპეციალური ოპერაციების ძალები და სანაპირო დაცვის გემსაწინააღმდეგო სარაკეტო ბრიგადები.